Muchas veces el JavaScript studio coco til nomer yaxi, am video shauxnit, return statement, ano, dabrunebis ganzhadeva. Pirol kishakat ubralo, punctia. The shing chugs double chotrot, return. That's all of she texte. Да шем да вроде сам функция с гамма вызахет. Да орко трайме сахали, ро гамма вызахет вообще узлот. Ам функция с гамма вызахет, а рапер я мухтева. Радган, функция ам ици с ром, эс текст на дагу брунос. Мара ам гиребулебас, ану ам текст, рага угетот, э укуя гарец. Ამიტომ თუ ჩვენ ამას გავაკეთებთ შეგვიძლია უბრალოდ ნახოთ რა მოხდება. არაფერი არ ხდება. ეს ხელა კი ისევ HTML-ში ამას წავუშლი მაინც ყოველ შემთხვევაში. ანუ ეს ტექსტი არსებობს, ღირებულება გვაქვს, მაგრამ არ ვიღენებთ. და რო გამოვიღენთ, მაგალითად შეგვიძლია დავწეროთ შემდეგი რაღაც. Ჩვენ თუ ვეტყვით JavaScript-ს, რომ გამოიტანოს ეკრანზე ეს ფუნქცია, უკვე ვიცით, რომ ამ ფუნქციაში შედის ეს ღირებულება, იცის რაც უნდა გამოიტანოს ეკრანზე. და როგორც ხედავთ, გამოიტანა ეკრანზე ეს, უბრალოდ ტექსტი. როგორც ახსენეთ, ახლა ზოგადად რას ნიშნავს და რაში გამოიყენება return-ი. მაგალითად შეიძლება გქონდეს ძალიან დიდი რაოდენობის კოდი, შევქნათ ცვლადები A და B. Так შევქნათ ახალი ცვლადი. ანუ A და B არის ჩვენი ცვლადები, რომელსაც ღირებულებები ჯერ არ აქვს და შეგვიძლია შევქნათ შემდეგი ცვლადი C, რომელიც უდრის A + B. შეგვიძლია უამრავი რაღაც კოდი გქონდეს, მაგრამ return-ით დავაბრუნოთ მხოლოდ ის, რომელიც ჩვენ დაგჭირდება. შეგვიძლია return-ში ჩავწეროთ A-ც, B-ც ან C, რომელიც არის 2-ის A და B-ს ჯამი. შემდეგნაირად. ანუ ახლა მაგალითად თუ აქ მეუთითებთ A-ს მაგიერ, მაგალითად 5-ს და B-ს მაგიერ 10-ს და ამას გამოვიძახებთ, რა მოხდება? პირველ რიგში JavaScript-ი ეცდება, რომ ეს გაუშვას ეს კოდი, მოძებნის დოკუმენტს, რაც მუშაობთ, ამ HTML ფაილს და HTML ფაილში გამოიტანს ამ ფუნქციას, აი ეს ფუნქცია. და ჩვენ მხოლოდ ჭირდება C-ს ღირებულება, რადგან წერია return C. ანუ გვიბრუნებს ღირებულებას ეს ფუნქცია მხოლოდ C-ს C-ს და გამოიტანს ამ C ცვლადს. იმედია მიხვდეთ რაც თქვენ. თეორიულად 15 უნდა გამოიტანოს და გამოიტანა კიდეც. შეგიძლია თითოეული JavaScript ფაილი შეინახოთ ცალ-ცალკე JS-ად და მიუთითოთ კომენტარები ხოლმე. მაგალითად, დახრილი ხაზებით კომენტარს ვაწერთ. პირველი ხაზი რას აკეთებს? ფუნქცია ret ab. შევქმნით ფუნქციას ახლად და მასში შევქმნით ორი ცვლადი a და b. შემდეგი ხაზი. შევქმნით ცვლადი c, რომელიც უდრის a და b. ცვლადების ჯამს. return forward in ინფორმაციას ვაწოდის ფუნქციიდან, რომელიც მითითებულია. ანუ ბევრი ინფორმაცია არის აქ, რა თქმა უნდა, უკვე სამი ცვლადი გვაქვს, მაგრამ არც ერთ ცვლადს არ გვიბრუნებს, ანუ არც ერთ ცვლადს არ წერს ამ ეკრანზე, რადგან return-ი მარტო გვაძლევს C ცვლადთან წვდომას. ანუ გვიბრუნებს მხოლოდ C ცვლადის ღირებულებას. C ცვლადი რო გამოიანგარიშოს,
ამის უჭირდება ამღირებულობების შეყვანა. ახლა გვწერთ HTML დოკუმენტში გამოვაქვს C სურათი და ასევე უგზავნის ფუნქციას პარამეტრების ღირებულებას. ამ ხაზით უბრალოდ ვქმნით ფუნქციას და ვარქმევთ სახელს. პარამეტრებში ვქმნით ორ ცალ ცვლადს. შემდეგ ხაზში ახალ ცვლადს ვქმნით, რომელიც არის C და არის A plus B, ანუ A plus B ცვლადების ჯამი. და return-ით მხოლოდ ვაბრუნებთ C ცვლადის ღირებულებას. და ამ კოდით არა მარტო ეკრანზე გამოგვაქვს ეს C ცვლადი, არამედ ვეუბნებით ფუნქციას, რა არის ამ პარამეტრების, ამ ცვლადების ღირებულება. აქ შეიძლება სხვადასხვა რაღაც ჩავწეროთ და სულ სხვადასხვა პასუხს მივიღოთ. მაგალითად, აქ 6 რო იყოს, 5-ის მაგერ, რა თქმა უნდა 16 იქნებოდა და ასე შემდეგ. გევადალა. იმედი ახლა მაინც გასაგებია თუ აქამდე ვერ იგებდით, რატომ გამოიტანოთ 15 ეკრანზე. იმედია დაგეხმაროთ და მოგეწონათ ეს ვიდეო, თუ ასეა, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.